მონაცემთა ანალიზი ტურიზმის მდგრადი განვითარების სტრატეგიებისთვის. ბათუმში ხვალ ვებინარი გაიმართება. აღნიშნული ტექნოლოგიების საშუალებით დიდი მონაცემების დამუშავებას ეხება, რათა გაიზომოს დანიშნულების ადგილის მდგრადი განვითარების დონე. Modeli დიდი მონაცემების გამოყენებით ეკონომიკურ, კულტურულ თუ სოციალურ საკითხებს ზომავს. Საბოლოო ჯამში კი პროექტი მიზნად დიდი მონაცემთა ანალიზის შესაძლებლობების ჩვენებას ისახავს. Ეკონომიკური საკითხები, გარემოს დაცვა, კულტურა, სოციალური მდგომარეობა. Ეს არასრული ჩამონათვალია იმ ინდიკატორებისა, რომელთა გაზომვაც დიდი მონაცემების გამოყენებით ხდება. Ახალი სლოვენური მოდელი მიზნად ისახავს ტურიზმის მდგრადი განვითარების კიდევ უფრო დეტალურად შესწავლას და საჭირო სტრატეგიების შემუშავებას. Იზომება ტურიზმის დადებითი თუ უარყოფითი გავლენა სხვადასხვა სფეროზე ერთი კონკრეტული ადგილის მაგალითით. ჩვენ ვცდილობთ გავზომოთ ამ შემთხვევაში არამხოლოდ ეკონომიკური ინდიკატორები, არამედ ყველა ის ინდიკატორი, რომელზეც ზოგადად ტურიზმი ახდენს გავლენას და უფრო კონკრეტულად ეს ინდიკატორებია გარემოს დაცვა, ურბანული განვითარება, სოციალური საკითხები, კულტურა. ვიცით, რომ ტურიზმი მრავალწახნაგოვანია, შესაბამისად იმისათვის, რომ გავიგოთ ის თუ როგორ გავლენას ახდენს ჩვენს ყოველდღიურობაზე, აუცილებელია მისი კომპლექსური გაზომვა. ციფრული ხელსაწყოს საშუალებით, რომელსაც ტურიზმის გავლენის მოდელი ეწოდება, გაანალიზდა ქალაქ ბათუმსა და აჭარაში ტურიზმის სექტორი. Სწორედ ამ ანალიზის პირველად შედეგებს განიხილავენ ხვალინდელ ვებინარზე. ღონისძიებაზე ევროპელი ექსპერტების ჩართულობით იმსჯელებენ ისეთ საკითხებზე, როგორებიცაა მონაცემების შეგროვების გამოწვევები, მათი გაანალიზების საფუძველზე დამდგარი შედეგები და ამ მონაცემთა ანალიტიკის პერსპექტივები საქართველოში. Реалурат, ასე ვთქვათ, მონაცემთა ხარისხის დონე, სიღრმის დონე მუნიციპალურ რეგიონულ ჩერულში არის დაბალი. შესაბამისად, ეს ერთის ხრივა ართულებს ევროპული მოდელის იმპლემენტაციას ადგილობრივ კონტექსში, თუმცა მეორეს ხრივ ასევე გვაჩვენებს ცხადად იმას, თუ სად გვაქვს კონკრეტული გამოწვევები მონაცემთა შეგროვების კუთხით და აქედან გამომდინარე, ეს ევროპული მოდელი პირდაპირ მიგვითითებს იმისკენ, თუ რა უნდა გამოსწორდეს. ზელვადიან პერიოდში მე გამონაცემები ჩაანაცვლოს ტრადიციულ გამოკვლევებს, რომელიც დღესდღეობით ხორციელდება. ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ტურიზმის ინსტიტუტის მუშაობაც, რომელმაც საკმაოდ საინტერესო მოდელი შემოგთავაზა, რომელიც იყენებს მეგამონაცემებს. ამ ხრივ მუშაობა კვლავ გაგრძელდება და ვფიქრობ, დაახლოებით 2-3 წელიწადში უკვე მეგამონაცემები შეადგენს ტურიზმის სტატისტიკის ძირითად ნაწილს. პროექტის ერთ-ერთი პარტნიორი აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი. აქ გვეუბნებიან, რომ ახალი მოდელის განხორციელების შედეგად მნიშვნელოვანი მიგნებები გამოიკვეთა, რაც სამომავლოდ დარგის განვითარებას ხელს შეუწყობს. ძალიან მნიშვნელოვანია დიდი მონაცემთა ბაზის არსებობა ტურიზმის მდგრადად განვითარებისათვის, რაც საშუალებას მოგცემს ანალიზი გაუკეთოთ მთელ რიგ საკითხებს. რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში მნიშვნელოვანია ტურიზმის მდგრადად განვითარებისთვის, მაგრამ აუცილებელია ასევე ვიცოდეთ, რა ზემოქმედება შეიძლება მან მოუტანოს როგორც გარემოს, ასევე რა გავლენას ახდენს ის სოციალურ-ეკონომიკურ საკითხებზე და მოუთმენლად ველოდებით ხვალინდელ შეხვედრას, რომ ეს საკითხები დეტალურად იქნას განხილული. ღონისძიება ტურიზმის ინსტიტუტის ორგანიზებით ხვალ 16 საათზე ონლაინ სივრცეში გაიმართება. პროექტი ევროკომისიის თანადაფინანსებით ხორციელდება. მასში საქართველოსთან ერთად სლოვენია, საბერძნეთი, უკრაინა და რუმინეთი მონაწილეობენ. დაინტერესებულმა პირებმა ვებინარზე დასწრების პირობების გასაცნობად ტურიზმის ინსტიტუტის გვერდს უნდა ეწვიოთ.